გიზიყელი იყო ერთი კაცი ყოჩაღი და როსტოვიდან მოვიდა წერილი საავადმყოფოდან, რომ ბიძა თქვენიო გარდაიცვალა ამა და ამ საავადმყოფოში. გთხოვთ ჩამობრძანეთ მიაქციოთ ყურადღება რა, როგორც არის წესი. ჩავიდა ესა და რო აჩვენე ბიძამ ძალიან გაძვალტყავებულია კაცი ადამიანს აღარ აკავს, ძვალი და ტყავია და აბა შეერცხვა რომ აბა ეს რო ეხლა დედამ ანუ ეს რო ქიზიყში ჩავიტანო ხალხი რას იტყვისო რომ მშიერი მოკლა ბიძა მისიო აგა იქო აგა ყურადღება არ მიაქციაო როგორ შეიძლება ისა ესაო შეერცხვა მეზობლებისა და გვერდზე ერთი ღაჟღაჟა რუსი ყოფილიყო და დაავლო ხელი ის წამაიღო ვითომ ის ბიძა მისი კაცო. ხო კაი ჯანიანი რუსი მოიყავ. იქ ირავა ტაბლეტკა და მოდიან ამ შოფერმა როგორც კი თბილისს გამოცდნენ, ნუ რა იქ დედოფლის წყაროში ჩაასვენონ კაცო. თბილისს როგორც გამოცდნენ დაიწყო ბუზღუნი რომ შორი ყოფილა მე ამ ხელა გზა არ მეგონა ფული უნდა დავიმატო, ისიც რუსია რა. ფული უნდა დავიმატო, ეს ჩუმათაძის ხმას არ იღებს კაცო. ბადიაურში რომ მოვიდნენ და გადაკეტა იმ შოფერმა მანქანა და ჩაკეტა, ჩამოვიდა, ჩაკეტა მანქანა, ამასაც უთხრა ჩამოდიო, ესეც ჩამოვიდა. დაკეტა მანქანა და უთხრა სანამო ფულს არ მოიტანო, რამდენიც გითხარიო, ბიძა შენ ვერ წაიღებ, ბიძა მისი გოგია, ფერზე იყავ წამოყვანილი იქიდან, ხო? და აბა კიდე შეხე, შენ დედაც წავალ იქ მკვდრი მეტი რა იყო, სხვა წამოიღე. შენ კიდე ატარე ეგ ის რუსი აღმა დაღმა სულ არ მინდა შენ. ეს გატრიალდა კაცი გაშტომებული დატოვა, არ იცი მკვდარის არ წაიღო, ცოცხალი არ წაიღო. ავალ ბიძა მისი გოგია. დაუტოვა ის მკვდარი. ის წავიდა სხვა წამაიღო, უფრო ფერიანი და ჯანიანი წამაიღო, უკეთესი.